რუსი ოკუპანტების მორიგი უკანონო ქმედება. Რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა საქართველოს მოქალაქე ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ, დვანის მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიის სიახლოვეს დააკავეს მომხდართან დაკავშირებით გააქტიურებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზი. Რას ამბობენ დაკავებულის ოჯახის წევრები და ახლობლები? ნინო ფისაძე შემოგვერთდება დეტალებით. Დიახ, რუსმა სამხედროებმა სოფელ დვანიდან 35 წლამდე მამაკაცი გაიტაცეს დიმიტრი მამაგულაშვილი თანასოფლელებთან ერთად სოფლის სამების სალოცავში იმყოფებოდა. ეკლესია საოკუპაციო ხაზიდან დაახლოებით 500 მეტრში მდებარეობს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. საოკუპაციო ხაზთან იქ არის გაბმული მავთულხვართებიც. როგორ მოხდა დაკავება, რა ვითარებაში მოხდა დაკავება, ამაზე საუბარი თვითმხილველებს უჭირთ, თუმცა სოფელში ამბობენ, რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში საოკუპაციო ხაზთან რუსი სამხედროები პატრულირებდნენ. Პატარა ბიჭი წაიყვანეს, რა ქვია, ცხინვალში. ეგ არის მეოთხე და ჭირო არის მაგის, რა ქვია, ცხინვალში. რა ადგილიდან მოხდა? სამება. ეკლესია. ზეთ კი არა, ეკლესია არა. იქით ხარეზე რო არის, სამება რო არის. სალოცავია თუ რა თქვია? სალოცავი არის. იქიდან წაიყვანეს. ოკუპირებულ ნაწილზეა მოყოლილი ეს სალოცავი? ოკუპირებული არა, ჩვენი მხარე არის. ჩვენი არის. იქ არის მავთულხვართები ან რაიმე მანიშნებელი? კი. მავთულხვართებზე ხო არ გადავიდოდა, რა მოხდა რო? არ ვიცი, აი სუფრაზე ვისხედით და ადგა გავიდა რა, ტუალეტში გვემონა მიდიოდა. რომ მოვიგითხეთ აღარ. დანარჩენი არაფერი არ ვიცი. დაინახეთ რუსი სამხედროები რამდენი იყვნენ, პატრულირებდნენ, აი მანამდე თუ და მე არაფერი შემიჩნევ. არ გაგიკვირეთ რომ რატო მევიდა და წაიყვანავ? მე ფიზიკურათა აქეთ ვიყავი იმ ხარესა და მოვიდნენ, დამეჭირეს და წამიყვანეს. ესეც წაყვანელი ყონდათ რომ გადამაცილეს საზღვარს ი გადამიღეს სურათები რომ ვითომ იქით ვიყავი, იქით ვერა ყოფილა და წამიყვანეს. აღდგომის დღესასწაულის წინა დღეებში სოფელ დვანთან საოკუპაციო ხაზთან წმინდა გიორგის ეკლესიიდან დაახლოებით 2 კილომეტრში რუსმა სამხედროებმა უკანონო სამუშაოები აწარმოეს. იქ დამონტაჟებულია სათვალთვალო კამერები და მოძრაობის დეტექტორები. სამუშაოები დღეს აღარ განახლებულა. ამ საკითხზეც უკანონო ბორდერიზაციაზე და ასევე საქართველოს მოქალაქის უკანონო დაკავების ფაქტს უკვე ცენტრალური ხელისუფლება ერგნეთის შეხვედრაზე გააპროტესტებს, რომელიც 27 აპრილს გაიმართება. ეს ნინო ფისაძე იყო.